მშვიდობის საეთერშია მთავარი 9-ზე ბატა იაკობაშვილთან და დიგო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. უცხოეთის 9 მოქალაქე საქართველოში უკანონოდ შემოვიდა. მათ თურქეთ საქართველოს საზღვარი ისე გადმოკვეთეს, რომ უსაფრთხოების სამსახურმა არაფერი იცოდა. ან იცოდნენ და უბრალოდ ეს ამბავი დამალეს. ეს ადამიანები ბათუმში ისე გადაადგილდებოდნენ, რომ მათთვის მინიმუმ 3 თვის განმავლობაში ხელი არავის შეუძლია. რატომ იყვნენ დანაშაული დაჯგუფების წევრები საქართველოში და რა მიზნები ამოძრავებდათ მათ ჩვენს ქვეყანაში? ამ თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. უმძიმესი ბრალდება მღვდელმთავარს მეუფე ანტონს სოფელ ქვემოზე განის მოსახლეობა სიწმინდეების მითვისებაში ადანაშაულებს. ადგილობრივების თქმით, მღვდელმთავარმა სიწმინდეების საკუთარ რეზიდენციაში წაიღო. რას პასუხობს ვანისა და ბაღდათის მიტროპოლიტი? მოგიყვებით რამდენიმე წუთში. Დამდააზიანა კომპრესორი გაზგასამართ სადგურზე, რასაც ძლიერი აფეთქება მოყვარა, კითხვები გაუჩინა ამ შემთხვევამ კომპანიის მფლობელებს. მოსახლეობა ეკოგაზის სხვაგან გადატანას ითხოვს. ვინ გასცა გაზგასამართის სადგურის ახლოს ახალი კორპუსების აშენების ნებართვა. დეტალები რამდენიმე წუთში მთავარში. 30 მილიარდი ლარი, სესხი, რომელიც ჩვენი შვილების გასასტუმრებელია. რატომ იზრდება საგარეო კრედიტი რეკორდულად და დაიხარჯება თუ არა მოზიდული თანხა კორუფციული გავლენების გარეშე? მოგიყვებით მთავარში 9-ზე. დისკუსიად გახსნილია ოპოზიცია ახლა მსჯელობს, როგორც წარდგეს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. საერთო მაჟორიტარობის კანდიდატებით თუ ცალ-ცალკე ყველა პარტიამ დამოუკიდებლად წარადგინოს საკუთარი კანდიდატი. გიყვებით მთავარში 9-ზე. და გამაოგნებელი ბრალდებები მეუფე ანტონის წინააღმდეგ წმინდა სინოდის წევრს სოფელ ქვემოზე განის მოსახლეობა სიწმინდეებისა და ძვირფასეულობის მითვისებაში ადანაშაულებს. ვანისა და ბაღდათის მიტროპოლიტს და ეპარქიის მრევლს შორის ურთიერთობა მას შემდეგ დაიძაბა, რაც მეუფემ წმინდა გიორგის წმინდა ნაწილი, რომელიც თითქმის საუკუნის განმავლობაში ზეგანში ინახებოდა, საკუთარ რეზიდენციაში წაიღო. საბოლოოდ მაღალი იერარქიის სასულიერო პირი იძულებული გახდა დაებრუნებინა ქვემოზე განის საგანძური, მაგრამ ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ მიტროპოლიტმა მათ ყალბი რელიქვია დაუბრუნა. წმინდა გიორგის ნეკათითის ნაწილის გარდა დავის საგანია ოქროთი მოჭედილი ხატი, რომელიც რესტავრაციისთვის წაიღეს, თუმცა საბოლოოდ გაირკვა, რომ ისიც მეუფის რეზიდენციაში მოხვდა. გიგლა თუმანიშვილთან გავაგრძობთ სკანდალურ ბრალდებებზე საუბარს. გიგლა, რით პასუხობს სინოდის წევრი მრევლის ბრალდებებს? პატა, შეიძლება ითქვას, რომ დღეს შესაძლოა დაუკავშირდით მეუფე ანტონს, მან უარყო კატეგორიულად ის ბრალდებები, რომელსაც ადგილობრივი მოსახლეობა, საკუთარი ეპარქიის მოსახლეობა უყენებს და მან თქვა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს საერთოდ არ გააკეთებდა. თუმცა სატელეფონო ინტერვიუს დროს მან თქვა, რომ ეს სიწმინდეები მას არ მიუთვისებია, ის დროებით წაიღო რეზიდენციაში რესტავრაციისთვის და შემდეგ უკან დააბრუნა, თუმცა რადიკალურად განსხვავებულია მოსახლეობის პოზიცია, რომელიც ქვემო ზეგანში ცხოვრობს. ისინი ამბობენ, რომ მეუფემ მოსახლეობის დაუკითხავად წაიღო წმინდა გიორგის ნეკის ნაწილი და შემდეგ დააბრუნა ეკლესიაში, თუმცა ისინი ვარაუდობენ, რომ დღემდე არ არის დაბრუნებული ის სიწმინდე და ტაძარში მხოლოდ წმინდა გიორგის ნეკის ასლია შენახული. თუმცა ტყუილ მართალის გარკვევას ალბათ საზოგადოება თვითონ გადაწყვეტს, რომელი არის ტყუილი და მართალი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მხოლოდ ფაქტებს ვხვევით. სამოვე გადადევეთაკეთ, პიტავი ურთხამდით. ანტონს გადაყვაგვინო, მოკლაგვინო, დეგავე. ცხრები ხარ, თქვენ ვინახავთ. მღვდელმთავარს სოფლის მოსახლეობა ფიზიკურად გაუსწორდა. სოფელ ქვემოზე განის მცხოვრებლები მეუფე ანტონს იმ სიწმინდეებისა და ძვირფასეულობის გადამალვაში ადანაშაულებენ, რომელსაც ოჯახები თითქმის 80 წლის განმავლობაში ინახავდნენ. სიწმინდის მცველები ამბობენ, რომ წმინდა გიორგის ნეკათითის ნაწილი ვანისა და ბაღდათის ეპისკოპოსმა მოსახლეობისგან უნებართოდ რეზიდენციაში წაიღო. მაშინ ამის გამო სასულიერო პირს მთელი სოფელი აუჯანყდა. ეპარქიის ეპისკოპოსი აგერსვამდა, აგერ იყვნენ ადგილზე, ქეიფობდნენ ეკლესიის გახსნას და შევხედე, სადაც უნდა ყოფილიყო წმინდა ნაწილი და სადაც გვეთხრა ვინც ავაშენეთ ეკლესიად რაღაცა, რომ სად უნდა ყოფილიყო შენახული ის წმინდა ნაწილი არ იყო. ის წმინდა ქვა სადაც არის, არ იყო იქ და გავაპროტესტეთ იგი და ამაზე იგიც გვითხნა დაჩოქილნა ჩამო ბაღდათში, დაჩოქილ ჩვენ არ ჯერ, ჩვენ არის სადაუჩოქეთ, ჩვენ შევინახეთ ამდენი ხანი. არ დავშეხო. ვინ წაიღო და ანტონი როა, მეუფე ანტონი წაიღო იმან.
მეუფე ანტონს რამდენიმე თვეში სიწმინდის უკან დაბრუნება მოუწია, თუმცა სოფელ ქვემოზეგანის მოსახლეობას ეჭვი გაუჩნდა, რომ მთავრის რეზიდენციიდან ასლი გამოიტანეს და არა წმინდა გიორგის ნეკის ორიგინალი ნაწილი, რადგან სიწმინდე უკვე სპეციალურ ლუსკუმაში იყო მოთავსებული და მისი დანახვა შეუძლებელი იყო. სწორედ ამის გამო ადგილობრივებს დღემდე ეჭვი აქვთ, რომ ის ტაძარში არ დაბრუნებულა. ჯერ თავიდან გვეუბნებოდნენ, იქ სადაც იყო ეს პატარა ქვა საათარი, აქ ამოვჭერით, იქ ამოვჭერით, იქ ჩავშეთ, აქ ჩავშეთ, თქვენ წაწმინდეთ ეკლესია, ამოწმინდეთ და ამას გვებრძოლებოდნენ და ბოლოს აღმოჩნდა, რომ თურმე წაღებული ყოფილა და მერე ცეფიც მეიტანენ, მერე წმინდანაძილის მოიტანენ. მოიპარა. ასე გამოდის, მე ასე გაფიდავრობა, ასე გამოდის. მოიპარა. წმინდა გიორგის ნეკის გარდა დავა მოსახლეობამ ძვირფასი ხატის გამოც დაიწყო. ქვემოზეგანელები მეუფე ანტონს უძველეს ხატსაც ედავებოდნენ, რომელიც ძვირფასი ლითონით იყო მოჭედილი და ადგილობრივების თქმით, მთავარმა რესტავრაციისთვის წაიღო. მოგვიანებით გაიგეს, რომ ხატიც რეზიდენციაში იყო დაბრძანებული. ნივთები რაც იყო, წმინდა გიორგის ნეკი იყო, ხატი იყო რაღაც სტილოზე დახატული ძალიან ძვირფასეული ხატი. იყო ოჯახში შენახული. ამ ოჯახს მოვლის და პატრონობის მეტი იმაზე არაფერი არ გუგეთები. შემდეგ მევიდნენ მე მამაუები მეინდომენ რაღაცების გაკეთება ვითომ დავანგრევთ და რაღაცას გავაკეთებთო. მე სოფელი გახდა წინააღმდეგი რაზე ჯერ გვანახეთ რას მეიტარა რას გააკეთე. ხო. შეიძლება მაიმუნა რაც ხარო მევიდნენ ახლა ეს ეკლესია რვაშენდა. მე რომ მევიდნენ ხუთლები და იმას რა იმაიმუნა და გასგულისხმობთ. რას გულისხმობთ? რას გულისხმობ ახლა მე შევხედე დისკოლოფია ჩასმული, მაგრამ ის არის არ არის ეს არ მინახე. მთავარი არხი პასუხისთვის მეუფე ანტონს დაუკავშირდა. მღვდელმთავარმა ყველა ბრალდება, რომელსაც მისივე ეპარქიის მცხოვრებლები უყენებენ, კატეგორიულად უარყო. მეტიც დღეს სასულიერო პირმა ეჭვი შეიტანა იმ ნივთების ნამდვილობაში, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში სოფლის მთავარის სიწმინდე იყო. აბუსი ეს ორიგინალების კონდა რომ ორიგინალი იყო, ვინ უთხრა ორიგინალი რო არის? აიცია რომ ორიგინალი იყო, რამე საბუთი აქვს რომ ორიგინალი თუ თავიანთ თავში ორიგინალი. დაუკეთეთ რესტავრაცია, და ეს არის ხო ჩემი ხატი, ჩემი ოქროში იყო და დაიწყო მე და რა ვიცი საიდან რა მოგავინა ორიგინალი რას ნიშნავს ესე იგი ვინ და თვითონ წმინდა გიორგიმ დაიხატა თავისი თავი თუ რას ნიშნავს ეს ორიგინალი და მაგით რამდენი გლეხ რამდენი მუშა თავში მოუვარა იდე მაბადია და გაუნახლებელ ადამიანს იდე რომ ეს ორიგინალური რასთან შეამოწმა ეს ორიგინალი. დაბრუნებული წმინდა ნაწილები ახლა იმ ტაძარში ინახება, რომელიც სოფელ ქვემოზეგანში ერთ-ერთმა ბიზნესმენმა ააშენა. სიწმინდეები რომ ოჯახიდან ეკლესიაში გადაეტანათ მოლაპარაკებებში, ბიზნესმენი თეიმურას კოხოძეც იყო ჩართული. მოსახლეობა ამბობს, რომ ეკლესიის ამშენებელი ვანისა და ბაღდადის ეპისკოპოსის მეუფე ანტონის ახლო მეგობარია. სპეცოპერაცია ბათუმში, რომელთაც ხელისუფლება აღიარებს, რომ საქართველოს სახელმწიფო საზღვრები დაუცველი და უსაფრთხოების სამსახური ვერ ან არ აკონტროლებს ვითარებას ქვეყანაში. დანაშაულებრივი ჯგუფის 9 წევრი საქართველოში თვეების განმავლობაში ისე ცხოვრობდა, რომ მათ შესახებ ძალოვანებმა არაფერი იცოდნენ. მასშტაბური სპეცოპერაცია აეროპორტის დასახლებაში ერთდროულად 2 მისამართზე დაიწყო. სპეცდანიშნულების რაზმმა შეიარაღებული პირები დააკავა. ბოლო დროის ყველაზე მასშტაბური სპეცოპერაციის გარშემო არაერთი პასუხგაუცემელი შეკითხვა გაჩნდა. დაზუსტებით ცნობილია, რომ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები საქართველოში თურქეთიდან შემოვიდნენ, თუმცა გაურკვეველია მარტო მოქმედებდნენ თუ არა ისინი. ისევე როგორც სად იყო უსაფრთხოების სამსახური და იცოდა თუ არა სუსმა ქვეყანაში მყოფი შეიარაღებული არალეგალების შესახებ. ქეთა ციცქიშვილი არკვევდა სპეცოპერაციის დეტალებს და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ქეთა, სად არიან ამჟამად დაკავებულები და რას აცხადებენ მათი ადვოკატები? დიახ, დიკო, დაკავებულების ნაწილი არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობაში, ნაწილი კი თბილისში მთავარ სამმართველოში. მათთან რამდენიმე საათის წინ შევიდნენ ადვოკატები და მას შემდეგ გვეცოდინება უკვე მე უფრო მეტი დეტალი, რაც ადვოკატები ძალოვანი უწყებების შენობებს დატოვებენ და გვეთქვენ, აღიარებენ თუ არა მათი დაცვის ქვეშ მყოფები ბრალს. უცხოეთის მოქალაქეები გუშინ დააკავეს გამთენიას დილის 6 საათზე ორ ადგილას ერთდროულად საცხოვრებელ სახლში და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა ისინი დააკავეს საქართველოს საზღვრის უკანონო კვეთის ბრალს, თუმცა როგორც ჩანს მუხლი გადაკვალიფიცირდება და უფრო დაუმძიმდებათ, რადგან მათი სახლების ჩხრეკით დროს ამოიღეს ცეცხლსასროლი
იარაღები ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ადვოკატებს უკვე მოაწერიეს ხელი გაუთქმელობაში და შესაბამისად უნდა ვივარაუდოთ, რომ მათგან ბევრ ინფორმაციას ვერ მივიღებთ, შესაძლებელია მხოლოდ ის გვითხრან აღიარებენ თუ არა უცხოეთის მოქალაქეები ბრალს. 9 პირი საქართველოში სავარაუდოდ ამ მარშრუტით შემოვიდა. გამოიარეს მდინარე ჭოროხი და თურქეთიდან საქართველოში ჩუმად შემოიპარდნენ. სოფელ მარადიდის ტერიტორიაზე ამ გზით შემოსვლა ტერორისტებისა და დამნაშავეთა დაჯგუფებებისთვის როგორც ჩანს რთული არ არის. ტერორისტმა ჩატავებმა და მისმა დაჯგუფებამაც ჩვენს ქვეყანაში შემოსასვლელად სწორედ ეს გზა აირჩია. როგორც მაშინ ახლაც დამნაშავეები ისე შემოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში არავის შეუმჩნევია. ან იცოდნენ და უბრალოდ არ შეიმჩნიეს. ზოგადად როგორ ხდება რომ შეუძლია ხელისუფლებას რომ არ დააფიქსიროს და ისე გადმოიყენოს ადამიანები? რატო არ შეუძლია? მის ხელშია საზღვარიც და კამერას და ყველაფერი. დამნაშავეთა დაჯგუფების 8 წევრი საქართველოში დაახლოებით 6 თვის წინ ჩამოვიდა. მათ შემდეგ იგივე გზა გამოიარა კიდევ ერთმა პირმა, რომელიც ბათუმში ნაქირავებს სახლში მეუღლესა და მცირეწლოვან შვილთან ერთად ცხოვრობდა. დაკავებულის მეუღლე, რომელიც ისევ იმ სახლში იმყოფება, სადაც ერთი დღის წინ დიდი სპეცოპერაცია ჩატარდა, მთავართან ექსკლუზიურ ინტერვიუში ამბობს, რომ საქართველოში ისინი მოქალაქეობის მიღების მიზნით ჩამოვიდნენ და იარაღის შესახებ არაფერი იცოდნენ. იარაღი ჩვენი არ იყო. ბინა ავეჯიანად ვიქირავეთ და მხოლოდ ტანსაცმელი გქონდა, როცა შემოვედით. ჩემს ქმართან ერთად ჩემი ძმაც დააკავეს და მათი მეგობრებიც. ჩემი ძმა ლოცულობდა, როცა აიყვანეს. აქ 3-4 თვის წინ ჩამოვედით. ჩემი ქმარი მოქალაქეობის მიღებასაც ფიქრობდა და მერე სამსახურის მოძებნას. დამნაშავეები არაფერში ვართ. გუშინ გამთენიისას ბათუმში აეროპორტის დასახლებაში სპეცოპერაცია ერთდროულად 2 მისამარზე ჩატარდა. რამდენიმე წუთში დააკავეს უცხოეთის 9 მოქალაქე, რომლებიც ადგილობრივებს 3 თვის განმავლობაში სტუმრები ეგონათ. იქ მცხოვრებლები გვყვებიან, რომ უცხოელები ბათუმში თავისუფლად გადაადგილდებოდნენ და ყოველ ღამე მათთანაც სხვადასხვა ავტომობილით ბევრი ხალხი დადიოდა. დადიოდნენ ალბათ სადმე, მე ვფიქრე ალბათ მუშაობენ სადმე აქ ამეთქი და ეგ იყო მეტი არაფერი. დილით გადიოდნენ სახლიდან? ხო, ისე იყო, რაღაც მასე იყო. მანქანებით გადიოდნენ, ფეხით გადავიდნენ? ხან მანქანით მოდიოდნენ, ხან მიდიოდნენ, ხან ფეხით მიდიოდნენ ას. ვერ გეტყვით რა საქმიანობდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ნახულობდით ხოლმე, როცა ან მაღაზიაში გადიოდნენ, ან სამსასე ირნებდნენ. შავი ჯიპით დადიოდნენ, Range Rover-ით. თურქული ნომრით თუ? არა, ქართული ნომრით. და ფეხით დადიოდნენ, კიდე ფეხითაც ბევრჯერ მინახავს. იცოდნენ თუ არა საქართველოს სპეცსამსახურებმა დამნაშავეთა ჯგუფის საქართველოში ყოფნისა და მათი მიზნების შესახებ. ეს არის მთავარი შეკითხვა, რომელზეც პასუხი არ არსებობს. ან არსებობს და ძალოვანები მალავენ. ექსპერტებს ეს ვითარება არ უკვირთ. იხსენებენ ტერორისტი ჩატაევისა და მისი დაჯგუფების საქართველოში შემოსვლას და ამბობენ, რომ ჩვენს ქვეყანაში უსაფრთხოების სამსახური მოშლილია. რეალურად ქვეყნის უსაფრთხოებისთვის განსაკუთრებით დამაზიანებელი მოვლენები ვითარდება ქვეყანაში და ამისი ბევრი მაგალითი იყო უახლოეს წარსულში დაწყებული ჩატაევის შემთხვევით, რომელზეც პასუხები არ გაგვიგია, იგივე მუხტარლის შემთხვევა და ასე შემდეგ. სახეზე არის დეინსტიტუციონალიზებული უსაფრთხოების სისტემა, შიდა უსაფრთხოების სისტემა, რაც სამომავლოდ სავარაუდოდ უფრო მეტ პრობლემებს წარმოშობს. ჩვენ ჩრდილოეთით არის რუსეთი, სამხრეთით გვაქვს თურქეთი, ძალიან ახლოს ვართ ბევრ ცხელ კერასთან და აი ამ კონტექსტში იმის ნაცვლად, რომ საქართველოს სასაზღვრო დეპარტამენტი უსაფრთხოების სამსახური მუშაობდეს სერიოზულად, რეალურად ვიღებთ ისეთ სიტუაციას, როდესაც ელემენტარულად არ ვიცით, ვინ როდის კვეთს საზღვარს, რა ფუნქციით შემოდის ქვეყანაში. დამნაშავეთა ჯგუფი, რომ საქართველოში თურქეთიდან შემოვიდა, დაზუსტებული ინფორმაცია. თუმცა მარტო მოქმედებდნენ თუ მათ ვინმე ეხმარებოდათ, ეს უცნობია. არსებობს ბევრი კითხვა, რომელზეც პასუხები არ არსებობს. დაკავებულების ადვოკატებს გაუთქმელობაზე აქვთ ხელი მოწერილი, რაც ამძაფრებს ეჭვებს ოპოზიციაში. მათთვის ეს შემთხვევა არის დასტური, რომ დამნაშავეებისთვის საქართველო კარგი თავშესაფარია. ეს ფაქტი კიდე ერთხელ ნათელი დასტურია იმისა, რომ რეალურად ჩვენ სახელმწიფო აღარ გვაქვს. პულსი ამ სახელმწიფოს აღარ ესინჯება ამ ხელისუფლების ხელში. ჩვენ გვახსოვს ამ ქვეყანაში ტერორისტები, ჩატაევის მეთაურობით შემოსულები. გვახსოვს ახლა ეს ფაქტი და სახეზე გვაქვს ეს ფაქტი ახლა. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანას თავდაცვის უნარიანობა აღარ გააჩნია.
სახელმწიფო უსაფრთხოებისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ერთობლივად ჩატარებული ღონისძიების შედეგად 9 პირი საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით დააკავეს. თუმცა მუხლი გადაკვალიფიცირდება და გამოძიებას მოუწევს პასუხი გასცეს მთავარ კითხვას, რისთვის სჭირდებოდათ ცეცხლსასროლი იარაღები და რას გეგმავდნენ დამნაშავეები საქართველოს ტერიტორიაზე. სასიკვდილოდ განწირული ახალშობილი გლდანის ხევის დასახლებაში ერთ-ერთ ავტოფარეხთან ჩვილის ცხედარი იპოვნეს. დადგენილია ბავშვის დედის ვინაობა. სამართალდამცველებმა 17 წლის მოზარდი საკუთარ სახლში დააკავეს, თუმცა ამ დრომდე უცნობია სად იმშობიარა სრულწლოვანმა. დაღუპული ახალშობილი მეზობლებმა იპოვეს, მედიკოსებს ჩვილი უკვე გარდაცვლილი დახვდათ. მომხდარის დეტალებს ნინა მაჩაბელი არკოს და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნინა, კიდევ რა დეტალების დადგენა მოახერხეს შენ და რა ვითარებაა ახლა დანაშაულის ადგილზე? დანაშაულის ადგილას ახლა პოლიციელები და სამართალდამცავები არ იმყოფებიან. შემთხვევა დილით მოხდა. მეზობლებმა ახალშობილის ჩვილი აღმოაჩინეს ერთ-ერთი კორპუსის სადარბაზოში. ეს სადარბაზოა სწორედ სადაც მეზობლებმა გარდაცვლილი ახალშობილი იპოვეს. სასტრაფო დახმარების ბრიგადა ბუნებრივია მათ დილითვე გამოიძახეს, თუმცა ახალშობილს უკვე აღარ ჰქონდა სიცოცხლისთვის დამახასიათებელი ნიშნები, როგორც ადგილობრივები აცხადებენ. დედა სავარაუდოდ, რომელზეც ვრცელდება ინფორმაცია, არის 17 წლის გოგონა და ისინი ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ სწორედ ამ გოგონამ დატოვა ახალშობილი უკვე გარდაცვლილი ამ სადარბაზოს კორპუსთან. თუმცა მათ ასევე განაცხადეს, რომ დედა, რომელზეც ვრცელდება ინფორმაცია, არ არის დამნაშავე. სამართალდამცავებმა ამ კორპუსის ერთ-ერთი მაცხოვრებელი გოგონა, სავარაუდოდ ისიც არასრულწლოვანი, გადაიყვანეს დაკითხვაზე, თუმცა დაკითხვის შემდეგ ის უკვე დააბრუნეს სახლში. ეს ბოლო მონაცემებია, რასაც ადგილობრივები გვიყვებიან. მე კი შეგახსენებთ იმას, რომ ახალშობილი დღეს დილით მეზობლებმა გლდანის ხევის დასახლებაში ერთ-ერთი კორპუსის სადარბაზოში იპოვეს. 17 წლის გოგონას ბრალი არ იყო? არა, არ იყო, წაიყვანეს პოლიციაში და ისევ დააბრუნეს. ექსპერტიზა ჩაუტარეს და არაფერი არ იყო. უკვე სახლში დააბრუნეს? კი, სახლში დააბრუნეს და სახლში. პირველ სადარბაზოში თან იპოვეს, მაგრამ იმის ბრალი არ ყოფილა. და რა ვითარებაში მოხდა? როგორ იმყოფებოდა ბავშვი ასკოლში? ბავშვი უკვე მკვდარი იყო. და იქ რატომ იპოვეს გარდაცვლილი ბავშვი? დედის განმარტება? არა, მაგდენი აღარ ვიცი, მაგრამ 17 წლის გოგონას ბრალი ნამდვილად არ იყო. გარდაცვლილი შეიძლება დაიბადა და დედამ დატოვა? კი, დედამ დატოვა. საქმეზე სისხლის სამართლის 112 მუხლით არის აღძრული, რაც დედის მიერ ახალშობილის განზრახ მკვლელობას მშობიარობამდე, ამ მშობიარობის შემდეგ მალევე გულისხმობს. დანაშაული კი თავისუფლების აღკვეთას 3-დან 5 წლამდე, ან შინაპატიმრობას 6-დან 2 წლამდე ითვალისწინებს. მე კი შეგახსენებთ იმას, რომ გლდანის ხევის დასახლებაში ერთ-ერთი საცხოვრებელი კორპუსის სადარბაზოში დილით გამთენიისას მეზობლებმა ახალშობილის ცხედარი აღმოაჩინეს. დიდი მადლობა უბედური შემთხვევის შესახებ ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამაშუკელის ქუჩა გვიანღამი ძლიერი აფეთქების ხმამ შეძრა. მაღალსართულიან კორპუსებს შორის მდებარე გაზგასამართ სადგურში კომპრესორი აფეთქდა და მოსახლეობა სასწაულით გადაურჩა უმძიმე ტრაგედიას, რომელსაც შესაძლოა დიდი მსხვერპლი მოჰყოლოდა. ამ დრომდე მძიმე, თუმცა სტაბილურია სადგურის თანამშრომლის მდგომარეობა, რომელიც ინციდენტისას დაშავდა. რა მოხდა ეკოგაზის სადგურზე გამოძიებამ უნდა დაადგინოს, თუმცა მანამდე ობიექტის მფლობელები საეჭვო გარემოებებზე მიუთითებენ, რადგან მსგავსი აფეთქებები მათი თქმით შემთხვევით არ ხდება. ინციდენტის შემდეგ ახლომდებარე კორპუსების მაცხოვრებლები ხიად ითხოვენ უსაფრთხოების ზომების გაძლიერებას და სადგურის გადატანას. ნინო გაზდელიანთან განვაგრძობთ თემაზე საუბარს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინო, რას ამბობს დედაქალაქის მერია, რატომ და როგორ მიიღეს დეველოპერულმა კომპანიებმა გაზგასამართი სადგურის მიმდებარედ მშენებლობის უფლება? ოფიციალური განმარტება დედაქალაქის მერის მხრიდან ჯერ არ გაკეთებულა, თუმცა ჩვენ შევეცადეთ დეტალები დაგვეზუსტებინა და გითხრეს, რომ ნებართვები ამ კორპუსის მშენებლობაზე გაცემულია წინა მერის დროს 2014 და 2017 წლებში. ამ ახალ კორპუსებში შესახლებული ადამიანები კი ითხოვენ, რომ გამოსავალი მოიძებნოს, ან გასამართი სადგური გადაიტანონ სხვაგან და სხვა ადგილი მისცენ, ან უფრო მეტად იყოს მათი უსაფრთხოება დაცული, თუმცა უკვე აპირებენ, რომ შეაგროვონ
იწარმოებენ ხელმოწერები იმისათვის, რომ ეს გაზგასამართი სადგური გადაიტანონ. აქ რამდენიმე კითხვა უჩნდებათ თავად გაზგასამართი სადგურის მეპატრონეებსაც, ამბობენ, რომ ეს მუშაობა მათ იმაზე ადრე დაიწყეს, ვიდრე ეს კორპუსები აშენდებოდა და თუმცა აქ ასევე არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ წლების წინ სწორედ ამ გაზგასამართის სადგურის მფლობელების ინტერესებიდან გამომდინარე შეეცვალა საცხოვრებელ ზონას სტატუსი და იმ 1000 კვადრატულ მეტრს დაახლოებით რამდენზეც არის ეს გაზგასამართის სადგური, მას მიენიჭა სატრანსპორტო ზონის სტატუსი, რის შემდეგაც შეძლეს უკვე აქ გაზგასამართის სადგურის მშენებლობა. ფაქტი არის ის, რომ აფეთქების შედეგად ერთი ადამიანი არის დაშავებული, ასევე დაკავებული არის ერთი, თუმცა როგორც ამბობენ, ის ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდა და პოლიციას გაუწია წინააღმდეგობა და ეს გახდა მისი დაკავების მიზეზი, თუმცა დაშავებული ადამიანის მდგომარეობა ამ დრომდე სტაბილურად მძიმეა, მოსახლეობა კი კვლავ ითხოვს, რომ ეს გაზგასამართის სადგური სხვაგან გადაიტანონ. გაზგასამართის სადგური, სადაც გუშინ აფეთქება მოხდა, საცხოვრებელ კორპუსებთან სულ რამდენიმე მეტრით არის დაშორებული. გარშემო 4 მაღალსართულიანი სახლია. აფეთქება ისეთი ძლიერი იყო, რომ შუშები ბოლო სართულებზეც კი ჩაიმსხვრა. ამაშუკელის ქუჩაზე გაზგასამართ სადგურთან ახლოს მცხოვრებლებმა ძლიერი აფეთქების ხმა გუშინ საღამოს 11-ის წუთებზე გაიგეს. ხმას მალევე მოჰყვა ძლიერი ბიძგებიც. ახლა დაშენებულ სახლებში ჯერ მხოლოდ რამდენიმე ოჯახია გადასული საცხოვრებლად. სახლში ვიყავით ნამდვილად, ძალიან ძლიერი აფეთქების ხმა იყო. თქვენი ფასები დაიწყო? არა. გადარჩა ეს ბინა. ანუ აღჯერ არავინ არ ცხოვრობს, ხო? არა, რემონტი მიდის. რემონტი. ეს ერთი შუშაა, ამ ერთი ოთახის? ერთი ოთახის არის. ანუ მეხუთე სართულამდეც მოაღწია. ეკოს გაზგასამართ სადგურზე ამ ბეტონის შენობაში დამონტაჟებული კომპრესორი აფეთქდა. რატომ? პასუხი ჯერ არ აქვს გაზგასამართი სადგურის მფლობელ GLG გრუპის ხელმძღვანელობას. ამბობენ, რომ ამ შემთხვევამ კითხვები გააჩინა. კამერები წაღებული აქვს პოლიციას და მიდის შესწავლა. საერთოდ ზოგადად აფეთქება და ეგეთი რაღაცა ეგრე სპონტანურად არ ხდება. და არც მომხდარა და ეს შენობები გუშინაში და ვიღაცები რო საუბრობენ დღეს თურმე ეს არ უნდა იყოს საინტერესო ის არის ესენი რატო არიან შევთხოვით არ ხდება კი ამას შეიძლება გამოიწვიოს რაღაცა პატარა ფეთქება საიდანღაც და ეს საიდან წამოვიდა არ ვიცით და გასარკვევია და ამას გარკვევენ ექსპერტები კომპრესორის აფეთქება საერთოდ არ მოხდარა საქართველოში 200 პლუს გავლონკა და კომპრესორის აფეთქება არ მოხდარა რაზი აქვთ ეჭვი სადგურის მეპატრონეები ზუსტად ვერ ამბობენ. ექსპერტები მთელი დღის განმავლობაში ცდილობდნენ გაერკვიათ, რამ დააზიანა დანადგარი, რაც შესაძლოა დიდი ტრაგედიის მიზეზი გამხდარიყო. მოსახლეობა, რომელიც უკვე გადასულია ამ ახალ კორპუსებში, ითხოვს, რომ მათი უსაფრთხოება დაცული იყოს. წარმოუდგენელი არის ვინ გასცანებართვა იმაზე რომ ეს კორპუსები აქ ყოფილიყო, რომ ვიცი რომ ეს გაზგასამართი სადგური მანამდე იყო აქ. მესმის აბსოლუტურად მე ნამდვილად არ ვერჩი ხარავის ბიზნესს, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის და ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ადამიანის სიცოცხლე. გაზგასამართი სადგური აქ 8 წლის წინ იმაზე ადრე აშენდა, ვიდრე ეს ახალი კორპუსები. თუმცა 2012 წლის აგვისტოში ამ კონკრეტულ ადგილს, სადაც ახლა ეკოგაზია, საცხოვრებელი ზონის სტატუსი შეეცვალა და სატრანსპორტო ზონის სტატუსი მიენიჭა. ამ საქმეზე გაცილებით მეტი იცის ჭიჭინაძეების ოჯახმა, რომელსაც გაზგასამართის ამუშავების გამო საკუთარი ფართის გაყიდვა მოუწია. მათი ვარაუდით სტატუსი 1113 კვადრატულ მეტრ ფართს კონკრეტული პირების ინტერესების სასარგებლოდ შეეცვალა. 2012 წელს ვინმე ლაშა ასათიანის და გიორგი დონაძის ინტერესების გამო სახელმწიფომ გამოიტანა ეს მიწის ნაკვეთი გასაყიდად აუქციონზე და შეუცვალეს ზონა და საცხოვრებელი ზონის ნაცვლად გახდა სატრანსპორტო ზონა და შემდეგ მოხდა აი ამ გაზგასამართი სადგურის აშენება. ჩვენ გავასხვისეთ ჩვენი 2400 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი, რადგან ვეღარ ავაშენებდით აქ საცხოვრებელ სახლს, რადგან ეს იყო აბსოლუტურად ძალიან საშიში. 2012 წლის აგვისტოში სტატუსი შეეცვალა ტერიტორიას და მას მიენიჭა სატრანსპორტო სტატუსი, რის შემდეგაც გამოიტანეს აუქციონზე და იყიდა GLG. უფრო ალბათ გიორგი ვიცი. უფრო ექნება ეს ინფორმაცია გიორგი დონაძის.
ვიდრე ჭიჭინაძეები გაზგასამართის სადგურის მომიჯნავედ საკუთარ ტერიტორიას გაასხვისებდნენ, სასამართლოს მიმართეს, თუმცა დავა წააგეს. მათი თქმით, უსაფრთხოების მიზნით გაზგასამართის სადგური არა მარტო კორპუსებიდან, არამედ საავტომობილო გზიდანაც მოშორებით უნდა იყოს. ამის მიუხედავად კომპრესორის უკან გამავალი გზა, როგორც ამბობენ, მოსამართლე გიორგი მიქაუტაძემ არ ჩათვალა საკმარის მიზეზად, უარი ეთქვა GLG გრუპისთვის აქ გაზგასამართის სადგური აემუშავებინა. მიუხედავად იმისა, რომ მამა ძალიან ბევრჯერ ამბობდა სასამართლოზე, რომ ეს იყო ძალიან საშიში, აქ გასამართის სადგური, მიქაუტაძეს ჰქონდა ესეთი ცოტა ცინიკური რეპლიკა, ასე ვთქვათ, რომ აი მომავალში რა მოხდება, აი ამას თქვენ როგორ სჭვრეტთ. ამაზე იყო საუბარი, რომ არ დაუშვებელია საცხოვრებელი კორპუსების გვერდზე მსგავსი ობიექტების აშენება. რატომ შეეცვალა საცხოვრებელი ზონის ამ კონკრეტულ ტერიტორიას სტატუსი 8 წლის წინ, ან რატომ გაიცა გაზგასამართის სადგურის ამოქმედების შემდეგ მის გარშემო საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობის ნებართვა უცნობია. დედაქალაქის მერიაში ოფიციალური განმარტება არ გაკეთებულა, თუმცა ხელს წინა მერისკენ იშვერენ და ამბობენ, რომ სახლების აშენების ნებართვა დავით ნარმანიას მერობის დროს გაიცა. ამჟამად გაზგასამართის სადგურის ერთ-ერთი მეწილე სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილი უფროსი სულხან პაპაშვილია. იგი 2016 წლიდან GLG გრუპის 100%-ის მფლობელი იყო. მალევე შეიცვალა კომპანიის დირექტორიც. ერთ-ერთი დამფუძნებელი გიორგი დონაძე დირექტორის თანამდებობაზე დავით ქუთათელაძემ ჩაანაცვლა. 2018 წლიდან პაპაშვილმა წილის მხოლოდ 60% დაიტოვა. ამ დროისათვის გაზგასამართის სადგურის გარდა ედვარდ შევარდნაძის თვის უფროსი რამდენიმე ბიზნეს კომპანიას, ბინებსა და კერძო სახლებსაც ფლობს. გაერთიანებული ოპოზიცია მოლაპარაკების გადამწყვეტ ეტაპზეა, თუმცა საერთო მაჟორიტარულ კანდიდატებზე შეთანხმება შესაძლოა ჩიხში შევიდეს. დისონანსი მმართველი გუნდის ოპონენტების რიგებში მოძრაობა ლელომ შეიტანა, რომელიც გადამწყვეტ არჩევნებში ცალკე სუბიექტად აპირებს მონაწილეობის მიღებას და ყველა ოლქში საკუთარი კანდიდატი ეყოლება. ახლა ჯერი მთავარ მოთამაშეებზეა, ოპოზიცია უნდა შეთანხმდეს კონკრეტულ პოლიტიკურ ფიგურებზე, რომლებიც საერთო კანდიდატის სტატუსით და გაერთიანების სახელით ქართული ოცნების კანდიდატს დაუპირისპირდებიან. განსაკუთრებულ აქცენტს ივანიშვილის პარტიის ოპონენტები დიდ ქალაქებზე აკეთებენ. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი მუშაობდა თემაზე, მან მოისმინა ოპოზიციის და მმართველი გუნდის შეფასებები და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნინო, რას აცხადებს და რა გეგმა ექნება ქართულ ოცნებას იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიცია საერთო და ძლიერ კანდიდატებზე შეთანხმდება? ოპოზიცია საერთო მაჟორიტარულ კანდიდატებზე შეთანხმდება, ჩვენ ამას მხოლოდ გულშემატკივრობთ. ეს ქართული ოცნების ოფიციალური განაცხადია დღეს, გაირკვა, რომ მმართველი პარტიაც ელოდება იმას, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ოპოზიციური გაერთიანება მაჟორიტარულ კანდიდატებთან დაკავშირებით, რადგანაც ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში, თუ საერთო მაჟორიტარებით გამოვლენ ოპოზიცია, ქართული ოცნება ძალიან მარტივად შეძლებს, რომ გამარჯვება მოიპოვოს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში. კითხვის ნიშნის ქვეშ კი ოპოზიციური ერთობა და საერთო მაჟორიტარული კანდიდატების წარდგენა არ წარდგენის საკითხი მას შემდეგ დადგა, რაც განცხადება ლელომ გააკეთა ოფიციალურად, რომ ისინი 30-ვე ოლქში საკუთარ კანდიდატს დააყენებდნენ. ახლა კი ჯერი მხოლოდ და მხოლოდ არის მთავარ მოთამაშეებზე ოპოზიციიდან, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ისინი თავიანთ პარტიულ ოფისებში. ერთიანი კანდიდატებით თუ ყველა პარტია თავისთვის ოპოზიციის იმ შემადგენლობამ, რომელიც ლეიბორისტული პარტიის ოფისში იკრიბება, დისკუსია თემაზე ღიად გახსნა. მთავარი მოთამაშეები ფიქრობენ, რომ მაჟორიტარული ოლქების ნაწილში ივანიშვილის გუნდის დამარცხებისთვის რამდენიმე კანდიდატი აუცილებელია. ზოგანგი პირიქით, მხოლოდ 2 ოცნებისა და ოპოზიციის საერთო კანდიდატის დაპირისპირება აჯობებს. საერთო მაჟორიტარულ ოლქებზეც ჩვენი როლი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იქნება და ეს როლი იქნება დარწმუნებული, მხოლოდ პოზიტიური. და ამაში დარწმუნდა ყველა, მე მგონი, დღეს მდგომარეობით. თუმცა ეხა ბუნებრივია, შესაძლებელია, რომ ცალკეულ აღებულ ოლქებში საერთო შეთანხმების საფუძველზე გულისხმობ ოპოზიციური პარტიებს ჩვენი ინტერესი იყოს, ოპოზიციური პარტიების ინტერესი იყოს, რომ ოპოზიციას ყავდეს არა ერთი კანდიდატი, არა 2, შეიძლება 3-იც, რომ ამით ჩვენ დავუპირისპირდეთ ოლიგარქს გონივრულად
არის ოლქები, სადაც სასახად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი საერთო ოპოზიციური კანდიდატი. მესმის სხვა მოსწროებებში რომ იყოს, თავიდანვე იყოს სხვა მოსწროები, ზოგი ძალიან პატივცემული პოლიტიკოსი ჩემგან ცდება, უბრალოდ ჩემი აზრით და გვინდა რომ დისკუსია გქონდეს. ზოგ შემთხვევაში შეიძლება ადგილი ქონდეს უფრო ღრმა პრობლემას, პოლიტიკური სიხარბის და სწორედ აი ამ კონსენსუსის დარღვევის, რომ არავის აღარ უნდა ქონდეს ერთპიროვნული ძალაუფლება. იმიტომ რომ პროპორციულად და არსებითად განაწილება მაჟორიტარების, თუნდაც ნაწილში, ესეც ფაქტორი არის იმისთვის, რომ ივანიშვილი დავამარცხოთ ნაკლები რისკებით ქვეყნისთვის. ოპოზიციის ერთიანობის დარღვევაზე კითხვის ნიშნები მას შემდეგ გაჩნდა, რაც მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, რომ ლელოს დადებას მარტო აპირებენ. პარტია 30-ვე მაჟორიტარულ ოლქში საკუთარ კანდიდატს წარადგენს. გადაწყვეტილებას რამდენიმე არგუმენტით ხსნიან. უმთავრესი კი მაჟორიტარების ხმებით მოტანილი პარტიული მხარდაჭერაა. აუცილებელია თითოეულ პარტიას ყავდეს და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ლელოს ყავდეს ძლიერი კანდიდატი, იმიტომ რომ ეს აუცილებელია თვითონ პარტიული შედეგისათვისაც. ამიტომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და მიგვაჩნია, რომ ეს ხელს შეუწყობს პირიქით ქართული ოცნების კანდიდატის დამარცხებას და არ შეუშლის ხელს იმას, რომ ოპოზიციურმა კანდიდატებმა გაიმარჯვონ ზოგადად ამათვე მაჟორიტარულ ოლქში. ლელოს ეს პოზიცია არ გაკვირვებია ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელიც ლეიბორისტული პარტიის ოფისში უკვე თვეებია მოლაპარაკებების მონაწილეა. მამუკა ხაზარაძის პარტიამ განაცხადა, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის დამოუკიდებელი მოთამაშე იქნებოდა, ფორმატში ჩართვის პირველივე დღეს გააკეთა. ოპოზიციისთვის ახლა მთავარია, რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ მთავარი მოთამაშეები. ირაკლი ოქრუაშვილმა, რომელმაც საპატიმროს დატოვებიდან მალევე დაანონსა, რომ მაჟორიტარობას აპირებს, ახლა ფიქრობს, რომ ჯერ ოპოზიციის ერთიან გადაწყვეტილებებს დაელოდება. თუ ვიქნები წარმატებაზე ორიენტირებული და მიზნად დასახული გვექნება, რომ ხელისუფლება უნდა შევცვალოთ, ივანიშვილის ჩამოვაშოროთ ხელისუფლებას, აუცილებელი პირობა იქნება, რომ შევთანხმდეთ როგორც მინიმუმ თბილისში საერთო კანდიდატებზე, ისე როგორც დიდ ქალაქებში, ბათუმში, ქუთაისში, რუსთავში, გორში, თელავში საერთო კანდიდატებზე. ამის გარეშე წარმატების მიღწევა შეუძლებელი იქნება. უბრალოდ დავაზარალებთ ერთმანეთს 2-3% მეც მივიღებთ პარტიულად, თუ ამერთობას ვერ შევქმნით და გვეცოდინება წინასწარ, რომ ივანიშვილის ვაზლად დაახლოებით 5-6%-ია ფორას. ყველა პარტიამ უნდა სცადოს, რომ ისეთი კანდიდატები წამოვაყენოთ, რომ ეს არ იყოს მიუღებელი საზოგადოების დიდი ნაწილისათვის და პარტიებისათვის და ამავდროულად დაბალანსდეს პარტიის ინტერესი. იმიტომ რომ გასაგებია ხა ყველა პარტიას უნდა რომ თვითონ ყავდეს რაც შეიძლება მეტი მაჟორიტარი, რომ რაც შეიძლება მეტი ხმები აიღოს, მაგრამ გონივრულობა და მთავარი ამოცანა, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ შეძლოს ყველა მაჟორიტარის გაყვანა, კარნახობს, რომ პარტიული ინტერესი ცოტა გვერდზე უნდა იყოს გაწეული. ლელოს თავიდან ჰქონდა ეგეთი განწყობა, რომ ისინი აპირებდნენ დამოუკიდებელ თამაშს, მათ შორის მათ საჯაროთაც აქვთ ეს განცხადება გაკეთებული, ამიტომ ლელო ამ შემთხვევაში ფაქტორი არ არის. ლელოს რომ შეიძლება მიეღო ეგეთი გადაწყვეტილება, ეს იცოდა ყველამ. ამიტომ დანარჩენების რიტორიკა რო შეიცვალა, ეგ მგონია მე მანდ მიჩნდება კითხვის ნიშნები. გაირკვა, რომ საერთო მაჟორიტარული კანდიდატების შერჩევაზე ოპოზიციას მმართველი პარტიაც გულშემატკივრობს, თუმცა იმ იმედით, რომ ეს ქართულ ოცნებას პოლიტიკურად მომგებიან პირობებში ჩააყენებს. მმართველი პარტიის სახელით დღეს განცხადება ირაკლი კობახიძემ გააკეთა. გულშემატკივრობთ მათ, რომ დაასახელონ ერთიანი კანდიდატები. ეს დაადასტურა იგივე 2019 წლის შუალედურმა არჩევნებმა, მათ დაასახელეს ერთიანი კანდიდატები რამდენიმე მუნიციპალურ არჩევნებში, მერის არჩევნებში და იმ 5 შემთხვევაში ერთადერთი გამონაკლისი თაწმინდა იყო და იქ დაგჭირდა მეორე ტური, სხვა შემთხვევებში ჩვენ პირველივე ტურში გავიმარჯვეთ არჩევნებში. აქედან გამომდინარე, თუ ისინი შეთანხმდებიან, ეს იქნება ჩვენთვის იმის გარანტია, რომ პირველივე ტურში მოვიგებთ არჩევნებს და არსად არ დაგჭირდება მეორე ტური. სხვები იქნებიან აბსოლუტურად უშანსოთ ამ რაიონში. მაგის გარანტიას ყველას ვავდა. შეუძლიათ ერთად გაერთიანდეს უყველა და ერთი კანდიდატი დამეყენონ ოცნებასთან ერთად. არჩევნებში დამოუკიდებლად მიიღებენ მონაწილეობას უმრავლესობიდან დემარშის წასული დეპუტატები. დავით ჭიჭინაძე ისანში მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება. ფიქრობს, რომ ოპოზიციას კოორდინაცია გაუჭირდება და ყველა პარტიამ თავისი კანდიდატი უნდა დაასახელოს. გაჭირდება ოპოზიციის კოორდინირება, იმიტომ რომ ყველას ჭირდება ხმები და მაჟორიტარებს სხვათა შორის ცოტა ხმები არ მოაქვს პოლიტიკური ძალებისთვის და ადამიანები ზოგადად სადღაც დაახლოებით 10-15%-ს მაჟორიტარებიდან გამომდინარე აკეთებენ ამა თუ იმ პარტიის სასარგებლოდ არჩევას. ოპოზიციას დრო ცოტა აქვს, ვინ როგორ და რა შემადგენლობით გამოვა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, ეს ივლისის შუა რიცხვებამდე უნდა გაირკვეს. იქამდე გაერთიანებულმა ოპოზიციამ მაჟორიტარობის კანდიდატებზე მოლაპარაკებების რამდენიმე რაუნდი უნდა გამართოს.
და დღის მთავარ თემებზე საუბარი, დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე ღამის მთავარში გაგრძელდება. ახლა ეკა კვესტაზე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის ვინ იქნებიან მისი სტუმრები და რა თემებს განიხილავს მათთან ერთად ეკა საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა, პატადიკო, დღეს ჩვენ მოვისმინეთ გიორგი ვაშაძის ბრიფინგი და ის გამოეხმაურა თავის კოლეგებს ნაციონალური მოძრაობიდან, რომლებიც ძალიან გაღიზიანებულები ჩანდნენ გუშინ იმის გამო, რომ საიდანღაც გაჩნდა ვაშაძის კანდიდატურა. როგორ გაჩნდა საერთოდ ვაშაძის კანდიდატურა პრემიერობისთვის, ამას განვიხილავთ მასთან. ის ამბობდა, რომ ეს არ ყოფილა მისი ინიციატივა, მაშინ ვისი ინიციატივა იყო და რატომ აიტაცა ეს იდეა ერთ-ერთმა ტელევიზია და რატომ 2 კვირის განმავლობაში, რატომ ვიცით, რომ ვაშაძეს უნდა პრემიერ-მინისტრობა. მოკლედ ამ ყველაფერზე, ამ დეტალებზე ვილაპარაკებთ, გარდა ამისა, იმასაც ვკითხავთ გიორგი ვაშაძეს, რატო შეხვდა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ასე გაღიზიანებით მის ამ ინიციატივას და რა დგას, რა შეიძლება იდგეს ამ გაღიზიანების უკან. და ასევე დღეს ჩვენ გვეყოლება მეუფე ნიკოლოზი, ახალქალაქისა და კუმურდოს ეპარქიის მიტროპოლიტი. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვყავს საპატრიარქოს წარმომადგენელი, იმიტომ რომ გვახსოვს, რომ წლების განმავლობაში დაწყებული რუსთავი 2-დან ჯერ კიდევ ისინი ოფიციალურად ბოიკოტს გვიცხადებდნენ. მეუფე ნიკოლოზმა ეს ბოიკოტი დაარღვია, ამიტომ ძალიან დიდი მადლობელი ვარ მისი, მაგრამ მასთან გვექნება ძალიან ასეთი დაძაბული ჰარტ-თოქი გვექნება, იმიტომ რომ ვისაუბრებთ ყველა იმ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც დღეს ჩდება ეკლესიის მისამართით. ასე რომ აუცილებლად უნდა დაგველოდოთ, 2 საინტერესო სტუმარი ყავს ძალიან საინტერესო თემებზე. დიდი მადლობა ეკა, მაშასა დაველოდოთ ღამის მთავარს, რომელიც საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე დაიწყება. საქართველოს ვალი 7 მილიარდით იზრდება. ქართული ოცნების ხელისუფლება ეკონომიკის გადარჩენის და უკიდურეს გაჭირვებაში მყოფი მოქალაქეების დახმარების მოტივით საგარეო ვალს უკიდურესად დასაშვებ ზომამდე ზრდის. გიორგი გახარი ამტკიცებს, რომ ეს ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი და სწორი გზაა, მაგრამ ეკონომისტებს კითხვები აქვთ. ამ დრომდე ვერავინ ხსნის, რატომ გაიწერა პარლამენტში შეტანილ დოკუმენტში ნასესხები თანხი და მხოლოდ 1,400,000,000 სოციალურად დაუცველებისთვის. ასევე გაურკვეველი რჩება, სად მიდის ვალის დანარჩენი ნაწილი, ანუ რას მოხმარდება ის მილიარდები, რომლებიც მომავალი თაობის გადასახდელია. მიხეილ სესიაშვილთან განვაგრძობთ ახლა თემაზე საუბარს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მიშა, რა რისკები შემცველია ქართული ოცნების პროექტი, რომელიც 7 მილიარდის ვალად აღებას გულისხმობს? მთავარი რისკი, რომელიც საგარეო ვალის ასეთ დრამატულ ზრდას შეიძლება მოყვეს, არის უბრალოდ ქვეყნის გაკოტრების საფრთხე. იმის გათვალისწინებით, რომ საგარეო და საშინაო ვალდებულებების ჯამური ოდენობა მთლიანი შიდა პროდუქტის 60%-მდე ადის, საკმარისი იქნება ერთი პატარა ეკონომიკური კრიზისი, ან ისეთი გამოწვევა, როგორიც არის მაგალითად კორონავირუსის მეორე ტალღა, ან სულაც ლარის კურსის კიდევ ერთი დრამატული გაუფასურება და ქვეყანა შესაძლოა მართლაც დადგეს დეფოლტის რისკის წინაშე, ანუ გაკოტრების რისკის წინაშე და სახელმწიფო მთელი რიგი ვალდებულებები ვერ შეასრულოს, მათ შორის არა მხოლოდ საკრედიტო ვალდებულებებს ვერ მოემსახუროს, ასევე დაუფარავი დარჩეს სოციალური და ეკონომიკური ხარჯები, რომელიც მას წლის ბოლომდე აქვს გასაღები. ასე რომ მოცემულობა საკმაოდ რთულია და შესაძლოა ითქვას, რომ ამ შემთხვევაში მთავრობას და ხელისუფლებას ერთგვარად ეკონომიკურ ბეწვის ხიდზე მოუწევს გავლა და აი ასეთი მაღალი მაჩვენებლის პირობებში მას მოუწევს ძალიან დიდი სიფრთხილის გამოჩენა, რათა ქვეყანა არ აღმოჩნდეს კიდევ უფრო რთულ ეკონომიკურ ვითარებაში და არ აღმოჩნდეს, შეგვიძლია ვთქვათ, ეკონომიკურ უბსკრულში. 2020 წლის ბიუჯეტში შესატანი ცვლილებების მიხედვით ჩვენ და ჩვენს შვილებს მომდევნო 10 წლეულების განმავლობაში 30 მილიარდ ლარამდე კრედიტის გასტუმრება მოგვიწევს. იზრდება როგორც შიდა, ისე საგარეო ვალი, რომელიც დონორებისგან მიღებული ანტიკრიზისული პაკეტის ნაწილია. ჯამში ქვეყანა 7 მილიარდი ლარით უფრო მეტ ახალ კრედიტს აიღებს, ვიდრე ამას 2020 წლის ბიუჯეტის თავდაპირველი ვერსია ითვალისწინებდა. ადმინისტრაციული და სახელმწიფო ხარჯები კი კორონა ბიუჯეტში მხოლოდ უმნიშვნელოდ ჯამში 118 მილიონი ლარი მცირდება. მოსახლეობის სოციალურ დახმარებაზე კი მთავრობამ დამატებით მხოლოდ 1,400,000,000 მოიძია და იმასაც კი არაეფექტურად ხარჯავს. 1,4 მილიარდი ლარი სულ რო თანაბრად გაენაწილებიათ საქართველოს ყველა მოქალაქეზე სამსულიანი ოჯახის დახმარება გამოვიდო და 1100 ლარი. ანუ თანხა ბიუჯეტში იყო და ამ თანხით ისეთი არაეფექტური და არასწორი სოციალური პოლიტიკა გაატარეს, რომ დღეს 2,7 მილიონი ადამიანი რჩება ყოველგვარი დახმარების გარეშე, სიღატაკეში და მათი დიდი ნაწილი რჩება კვების პრობლემების პირისპირ. მივიღებთ ვალებში ჩაფლულ ეკონომიკას, რომელიც კიდევ უფრო სუსტი და დაუძლურებული იქნება. 58%
დღემდე იზრდება მთავრობის ვალის თანაფარდობა ქვეყნის ეკონომიკასთან, რაც ისტორიული მაქსიმუმია. ეს თანაფარდობა კანონის მიხედვით 60%-ზე ზევით არ უნდა იყოს და მისი დარღვევა ნიშნავს, რომ ქვეყანა კიდევ ერთი კრიზისის პირობებში შესაძლოა უბრალოდ გაკოტრდეს. ეს კი არამყარი ლარის კურსისა და კორონავირუსის განმეორებითი ეპიდემიის შემთხვევაში სულ უფრო რეალისტური სცენარი ხდება. რადგან ხარჯებში მნიშვნელოვანი ეკონომია არ გააკეთეს, ამან გამოიწვია, გვჭირდება ბევრი ვალის აღება. ხა ეს ჩვენს ეკონომიკას ტვირთად დააწვევა. 58%, რასაც ამბობენ, ესეც საპროგნოზო მაჩვენებელია, ფაქტობრივად ზღვართან ახლოს, იმიტომ რომ საქართველოში კანონით არის აკრძალული ვალი იყოს ეკონომიკის მიმართ 60%-ზე მაღალი და 58% საკმაოდ ახლოს არის. ანუ ეს პროგნოზი რომ არ გამართეს, ზუსტად შეიძლება გადაძეს კიდევ 60%-ს. იმას, რომ 2020 წელი ურთულესი იქნება, აღიარებენ უმრავლესობაშიც. პარლამენტში ცვლილებების პაკეტს 3 დღეში ელოდებიან, თუმცა ძირითადი მონახაზითაც კი ოპოზიციისთვის ცხადია, რომ უმძიმესი კრიზისის მიუხედავად ქართული ოცნება პირად კომფორტზე უარს არ ამბობს. როგორც ოპონენტები შიშობენ, კრედიტებს, რომლის გასტუმრება თაობებს მოუწევს, ხელისუფლება ისევ კორუფციული სქემებით და საკუთარი ახლობლების გასამდიდრებლად გამოიყენებს. რეალურად ქვეყანა იქნება რეცესიაში, ამიტომ დაგეგმილი იქნება -4%-იან შემცირებაზე. გვჭირდება დამატებით თანხები იმისათვის, რომ დავაფინანსოთ ის პროგრამები, რომელიც ამ ვირუსის პირობებში ადამიანებისთვის გვჭირდება, იგივე სოციალური ხარჯებისთვის და სხვა და სხვა. ბუნებრივია, ეს იწვევს ჩვენი საგარეო დავალენებების ზრდას. საგარეო ვალის უკუგება ქვეყანაში იყო მინიმალური. ამოდენა ვალი ავიღეთ და რა აშენდა და რა გაკეთდა, ყველა კარგად ხედავთ. თუ პირდაპირ სოციალურ ნაწილს გამოვაკლებთ, რომელიც უნდა დარიგდეს მოსახლეობაში, მეორე ნაწილი კვლავ ხელისუფლების მიერ იქნება გასანაწილებელი სხვადასხვა პროექტებზე და ამ პროექტების აფიქსებაში იქნება ჩადებული დიდი, ასე ვთქვათ, კორუფციული მექანიზმები. ვალსაც რო იღებ, დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ხარჯავ. თუ ქართული ოცნება ისევ უყაირათოთ და ისევ საკუთარი ინტერესებისთვის და კორუფციულად აპირებს ამ თანხის დახარჯვას, პრაქტიკულად გარდა იმისა, რომ შვილებს და შვილიშვილებს მეტი ფული დარჩებათ გადასახდელი, სხვა არაფერი აქედან არ გამოვა, საზოგადოება აქედან სარგებელს ვერ ნახავს. ხელისუფლების პროგნოზებით ქვეყნის ეკონომიკა წელს 4%-ით შემცირდება, 13%-ით დაეცემა მომსახურების სფერო, უმთავრესად ტურიზმის დარგში არსებული კრიზისის გამო. ვალუტის კურსის საპროგნოზო მაჩვენებლად კი მთავრობას 1 დოლარი 3 ლარისა და 20 თეთრის ღირებულებით აქვს დაანგარიშებული. ქართული ოცნების მორიგი პროექტი, რომელიც მხოლოდ პიარზე იყო გათვლილი, პრემიერ-მინისტრის საჯარო განცხადების შემდეგ ფერმერები რამდენიმე კვირის განმავლობაში ელოდებოდნენ მთავრობის დახმარებას, მაგრამ უშედეგოდ. მათ ვერ შეძლეს 10 მილიონიან პროექტში ჩართვა, რომელიც საშუალებას მისცემდა სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შესაძენად 50%-იანი დაფინანსება მიეღოთ. განცხადების მიღების დაწყებიდან 9 საათში პროცესი შეწყდა. ახლა არავინ იცის, ვინ მიიღო მთავრობის დაფინანსება და საერთოდ არსებობს თუ არა იმ ფერმერთა სია, ვინც ხელისუფლების მხარდაჭერით საციცოცხლოდ აუცილებელი ტექნიკის შეძენას შეძლებს. ყოველწლიურად თვითონ მარანიც ითხოვს ძალიან და ვენახით ძალიან ბევრ ინვესტიციას. ქონდა იმედი, რომ ამასაც თქვათ რაიმე პროგრამაში მოხვდებოდით, რომ გაგულწილად მხარდაჭერა ყოფილიყო ნაწილობრივი სახელმწიფოს მხრიდან. ამიტომ გადავწყვეტეთ ამ პროგრამაშიც გვეცადათ ბედი. იაგო ბიტარიშვილს წლებია ჩარდახში ღვინის მეურნეობა აქვს და სოფლის მეურნეობის გამოწვევებს ხშირად საკუთარი ძალებით ებრძვის. ახლაც ასე მოხდა, ყველა საჭირო დოკუმენტაცია უკვე მზად ჰქონდა, რომ მძიმე ტექნიკის თანადაფინანსების მოთხოვნაზე განაცხადი შეეცო. მიუხედავად დიდი სამზადისისა, პროგრამაში ვერ მოხვდა. თითქმის ყველა მიესალმა, მათ შორის მე, როდესაც დაანონსდა ესეთი ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობაში. და ამ გეგმაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ზუსტად ეს ტექნიკის თანადაფინანსება, იმიტომ რომ ეს რჩება აქილევსის ქუსლად შეიძლება ითქვას დღევანდელ სოფლის მეურნეობაში. თითქოს წინასწარ მზად ვიყავით წინა პროექტიდან გამომდინარე, რომ საბუთები დაახლოებით სავარაუდო საბუთები ქონდა, იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცოდით რა საბუთებს გამოვაგზავნდნენ. მაინც ვერ მოვასწარეთ გადაგზავნა, იმიტომ რომ რამოდენიმე საათში, 3-4 საათში დამთავრდა ეს მიღება. ამოიწურა როგორც ჩანს ეს ლიმიტი და ვეღარ მოახერხეთ ამ საბუთების გაგზავნა სამწუხაროდ.
მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში პროგრამა 2020 წლის 14 მაისს დამტკიცდა. განცხადების მიღება კი 29 მაისს 2 საათზე დაიწყო და სულ რაღაც 2 საათში ამოიწურა. სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამტკიცებენ, რომ პროგრამისთვის გამოყოფილი 6 მილიონი ლარის გადანაწილება 300 ფერმერზე მოხდა. ქეთონინიძისთვის, რომელიც მარტვილში მეღვინეობას ეწევა, გაუგებარია რა კრიტერიუმებით იხელმძღვანელა სახელმწიფომ. მან რამდენიმე საათში ვერც პროგრამისთვის საჭირო დოკუმენტაციის მოძიება შეძლო და ვერც დარეგისტრირება. 2 საათში უკვე დასრულდა საბუთების მიღება, სანამ შეერჩა და ესე ვთქვათ, საბაკო გარანტიები სჭირდებოდა, ამას ინვოისის მომზადება სჭირდებოდა და მოკლედ სანამ ესე ფიზიკურად შევძლებდით მომზადებას, თანხის ესე ვთქვათ კიდევ არსებობა ანგარიშზე და უბრალოდ დაიხურა ეს პროგრამა. ამდენად ვფიქრობ, რომ ძალიან უსამართლო იყო გარკვეული პირობებისა და განაცხადების განხილვის გარეშე ესე უაპელაციოთ განაცხადების პირდაპირ მიღება მოსწრებაზე. პროგრამის მთლიანი ბიუჯეტი 10 მილიონი ლარი იყო, რომლის ფარგლებშიც ფერმერებს შეძლოთ 50%-იანი თანადაფინანსება მიეღოთ. მაგრამ როგორ მოხდება ეს და რატომ იყო რეგისტრაციის დროს შეზღუდული ფერმერების მსგავსად ოპოზიციისთვისაც გაუგებარია. ეს პროგრამა, რომელიც ეხლა დამატებით წარმოადგენს და ვითომ სოფლის ფერმერების დახმარების არის და მექანიზაციის ტექნიკის გადაცემას გულისხმობს, ეს არის რა თქმა უნდა მორგებული ისევ ქართული ოცნების აქტივისტებზე და მათ შინაურებზე. ჩვენ კონკრეტულ მაგალითებზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგალითად 2 წლის წინ, როდესაც ესეთი კონკრეტული პროგრამით, მაგალითად, ახმეტაში გადაეცა ერთ-ერთ ფერმერს აღნიშნული ტექნიკა სახელმწიფოს დახმარებით, პირდაპირ აღმოჩნდა, რომ ის ადამიანი იყო ახმეტის მაჟორიტარი დეპუტატის ბიძაშვილი ალალი, ბიძაშვილ მამიდაშვილები არიან. ერთი ჯიბიდან იღებენ ხელისუფლების წარმომადგენლები აღნიშნულ ვითომ დახმარებას და იდებენ მეორე ჯიბეში. გაუმჭირვალი არის ამ პროგრამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი დეტალი, თუნდაც ის რომ ელექტრონული დარეგისტრირება, ჩვენ მოგხსენება, რომ ბევრ ლეხს არ მიუწვდება ინტერნეტთან არ მიუწვდება ხელი და ეს ყველაფერი რჩება მხოლოდ სიტყვად და არა საქმე. გახარია შეპირდა ფერმერებს და გლეხებს, რომ დაეხმარებოდნენ სასოფლო-სამეურნეო ტექნიკით და ასე ვთქვათ დაამუშავებდნენ სასოფლო-სამეურნეო მიწებს, მაგრამ რეალურად აღმოჩნდა, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გამოაცხადა ესე ვთქვათ ერთგვარი რეგისტრაციის წესი, ისე მოხდა, რომ ეს რეგისტრაციის წესი ბევრმა ვერ გაიარა, იყო არაგამჭირვალე. პანდემიის პირობებში, რომ ფერმერების ხელშეწყობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, სადავო არ არის. მაგრამ გაუგებარია, როგორ შეძლებს ქვეყანა მხოლოდ 300 ფერმერით სოფლის მეურნეობის გადარჩენას. ტექნიკის გარეშე დარჩენილი მეწარმეები კი გამოსავალს ვერ ხედავენ და თვლიან, რომ სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმაც ისეთივე ნოუ-ჰაუა, როგორც დახმარების სხვა პროგრამები.